მოგესალმებით, მე ვარ გუგა კირვალიძე. ეს არის გიორგი სარიშვილი. ყველა კარგად ისმენთ YouTube-დან, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი YouTuber-ია, მაგრამ სანამ YouTuber-ი გახდებოდა, წინა ცხოვრებაში იყო არანაკლებ საინტერესო და მაგარი დრიფტერი. ცდილობდი ყოველ შემთხვევაში. მე მინდა დღევანდელ ჩვენ ვიდეოში ვისაუბროთ სარიშვილის უფრო მეტად დრიფტის კარიერაზე და გავიხსენოთ ის ძველი დრიფტის ამბები, რაც ერთად გადაგხვდა. ნოსტალგია მოწვევა მაგას რო ვიხსენე. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ სარიშვილმა გააკეთა ისეთი რაღაცა, რასაც სხვა ვეღარასდროს ვეღარ გააკეთებს. მაგალითად, მე სამჯერ გავხდი ჩემპიონი, მაგრამ თეორიულად შეიძლება, რომ ვიღაცა 4ჯერ ზედიზედ გახდეს, ხო? აი კოდუა მაგალითად 2ჯერ გახდა და ახლა კიდე იმუქრება და ასე შემდეგ. მაგრამ სარიშვილი ადგა და პირველი ჩემპიონი გახდა. რასაც ვერავინ ვეღარ წაართმევს, ხო ეგრეა? ხო, პირველი შეჯიბრი რაც ჩატარდა ოფიციალური, მან გავხდი ჩემპიონი 2013-13 იყო. 2013 წელს GDS-ი ჩატარდა პირველად და შენ ხარ ოფიციალური საქართველოს პირველი დრიფტის ჩემპიონი. მაგრამ პირველი ჩემპიონობის გარდა სარიშვილს აქვს მოკლედ ძალიან საინტერესო დრიფტის კარიერა, ასე დავარქვათ. ძალიან ბევრ რამაში იყო ხოლმე პირველი. აი მაგალითად ყოველთვის მოწესრიგებული მანქანა ყავდა. ყოველთვის სტიკერები ჰქონდა დაკრული, ხან ფოკუს პროდაქშენი ჰქონდა თავიდან. მაგით აიწყო ხო? თვითონაც ყოველთვის სუფთა და მოწესრიგებული მოდიოდა ხოლმე. პირველი დრიფტერი იყო, რომელსაც პრიჩესკა ჰქონდა დაყენებული, მე მგონი. პრიჩესკიანი დრიფტერი ჯერ კიდე არ ყოფილა. სუეჩი, ეგ მართლა ჯერ იყო. ან ყოველთვის გამორჩეული გულშემატკივარი ყავდა. პირველი ტიპი იყო, ვინც პრიცეპით ატარებდა მანქანას. კი. მე 2015 წელს თუ არ ვცდები, რაღაც არ მოგეწონა გიგის შეჯიბზე, ესე ხელუკუმა გაარტყი და თქვი, რომ მე წავალი ხა ჩემს საკუთარ ჩემპიონატს გავაკეთებო და 2016 წელს გამოგვეცხადა შენი საკუთარი ჩემპიონატი. კი, ანუ ერთი შეჯიბრი, ერთი სეზონი ჩავატარე, მაგას მოყვები. აი ეს ამხელა თემა, ეს ხო ის არის, რომ მარტო მოდიოდი შეჯიბზე, დადიოდი, იგებდი, აგებდი. ანუ ძალიან დიდი თემა ქონდა შეკრული დრიფტის გარშემო და როგორ დავიჯერე, რომ ეს ყველაფერი YouTube-მა ჩაანაცვლა. არა, მაგასაც მოგიყვები რა, ანუ გულისიღმეში ვერ ანაცვლოს, მაგრამ ამ ეტაპზე ეს სიახლეს ისეთი საკმაოდ კარგია, სადაც ჩემი ადგილი მიპოვე და მომკვიდრე. და თავიდან თუ დავიწყებთ, აი დაახლოებით როგორ მოვდიოდი და ეხა YouTube-ზე რატო ვარ და ჯერჯერობით აი სეზონზეც ვარ გამოვდი ეხა გახსნაზე, მაგაზეც ჩემი პასუხი მაქვს, უფრო წვლილად შემიძლია აგიხსნა, რატო შევიკავე თავი. არის ესეთი პრაქტიკა, რომ დრიფტერები დრიფტს იყენებენ იმისთვის, რომ მე რაღაცა უფრო ცოტა სხვა მიმართულები წაიყვანონ თავისთავად. აი შენ ეხა პრინციპში შენი ეს YouTube-ი არის ცხოვრების ნაწილია, სამსახურია, კარიერა, ანუ ეგ არის შენი მთავარი, რასაც აკეთებ. კი, მაგრამ ეგეც დრიფტიდან გამომდინარე. ხო, აი რამდენად მოგეხმარა დრიფტი მაგაში? მაგით დავიწყეთ ფაქტიურად. ანუ ჩვენი YouTube-ზე შემოსვლა იყო ორი ადამიანის შერწყმა, ანუ გაერთიანება. ერთი არის, ანუ ამ შემთხვევაში მე პროფესიონალი დრიფტერი, რომელსაც ტარება შეუძლია, მანქანები რაღაც თეორიულ დონეზე მაინც ესმის, პრაქტიკით მე არ გამოურჩეოდი, იმიტომ რომ ჩემთვის არასდროს არ ვინდობოდი და არაფერს არ ვაკეთებდი და ეხაც ეგრე ვარ. მაგას შეიძლება ვაკეთებ, შენ გიტარას მოხსნა რაღაცას დააყენებ და რაღაც ეს მაქსიმუმ ბორბალი მოხსნა და ზეთი შევამოწმო რა. ოღონ მართლა ეგრეა. მაგიტო არის ხოლმე ჩემ ვიდეოებში მე გიტარა გაწყდა ნასვარში და ამისი არა. ვე ვერა რა, ანუ ხო ხტები მაგასაც თავის გამოცდილება ჭირდება და აი ჩემ თავს ვერ ვენდობი. ახან ბოლს წვიტავ, მგონია რომ უნდა მოეშვას და ისე უჭერ წვიტავ. ანუ რაღაცას ვაფუჭებ რა და მივხვდი რომ ეს ტექნიკური მხარე ჩემი საქმე არ არის. ხო და ერთი მხარე ჩემი იყო რომ დრიფტერი ვიყავი, მანქანის წარება შემიძლია, ეფექტური ვიდეოების გადაღება შემეძლო, ანუ კარგ მანქანას მინ შემოგთავაზებ და კარგათაც ვატარებ და ბოლომდე, ნუ რაღაც რაც შეგვიძლია მაქსიმუმ და შეგვიძლია გაგვეწურა ეს მანქანები და ჩემ თავში ეჭვი არ მეპარებოდა და ასევე გიოსას ეჭვი არ მეპარებოდა რომ რაღაც კარგად გადავიღებდით მანქანებს და მეორე მხარეს უკვე არის ოპერატორი, რომელიც ჩემთან ერთად, ანუ ერთად ვიზრდებოდით. ვიზრდებოდით, ანუ კარიერულ წინსვლას გულისხმობთ, თორე ის ჩემზე კარიერა უფრო გაზრდილი იყო. ხოლმე ვცდილობდით, რომ ეს პროდუქტი შეგვექმნა, ოღონდ მაშინ YouTube-ი ფაქტიურად არ არსებობდა, ანუ აი ისეთი რაღაცაა რა, Facebook-ზე როგორც პროდუქტი, მაგას ვერ დადებდი. ეხას ვერ დადე ფაქტიურად. აი Facebook-ზე ვიდეო მიდიოს და ბევრი ნახავს და სპონსორებს Facebook-ს. აი არ არის რა Facebook-ის, ანუ კომპანიაც იზავს იგივეს, დაბუსტავს თავის რეკლამას და იგივე შედეგზე გავა. ხო და ნუ ტელევიზია იყო. ტელევიზიასთან რა თქმა უნდა არ გამოდიოდა არაფერი და შევეშვით. ერთი დარჩა YouTube-ი მაინც რა, მაგრამ YouTube-ზეც რაღაცა, ანუ ეს ნაბიჯი არ ქონდა გადატკმული. რაღაც ვიდეოებს ვდებდი, ძალიან ძველი ვიდეოები ვდებს, ფოკუს პროდაქშენი რო ახსენე, აი ფოკუს პროდაქშენი იყო გიორგი.
და ზო ვიდეოებშიც ანუ აი დრიფტის რაღაცას რო გადაიღე და პროსტა რო დატეხ ლაპარაკის რო არ არის რა. და ბოლოს აი ეხა უკვე ჩემ კარიერას ვეხები რა, რო დავამთავრე, რო თქვი ცოტა ხანი ტაიმ აუტი უნდა ავიღო დრიფტისგან, იმიტომ რომ იქ რაღაც საკმარისი ფული არ მაქვს, საკმარისად ვერ ვემზადები და მარტო 2018-ის ბოლოს ხო ეგრეა? ხო, აი ბოლო პერიოდში რა, წინა შეჯიბრზეც არ ყოფილვარ სეზონზე, სილვია დავანზე ჩამოვკიდე კედელზე, მივაჭედე და დავტოვე რა, კუზავო შევინახე, იმიტომ რომ მაინც რა ისი ახდება მეთქი. там субоки кузаво იყო და კედელზე ადგილად ჩამოვიდა. აი ეგრევე მივაგდე პირდაპირ მატორი ამოგეკ არ აი დაშლი გაუბედურებული არაფერი აღარ ქონდა მაქსიმუმს და დავაგდე რა მეთქი ხა $2000-ად კუზავ საქართველოსში გაყიდო აი რა უნდა მიხნას მაგ $2000-მა და ეგდოს რა მეთქი მანქანა შეხე და ვაისფაბი აყენია რა ანუ ისეთი პონტია იდეაში ვაისფაბი შევინახე კუზავ მოყვა რა ხო და აი ზუსტად ეგ პერიოდია რომ თავი დავანებე დრიფტს, ანუ დავანებე რა, ტაიმ აუტია ვიღე რა, ხა დრიფტს თავს ვერასდროს ვერ დავანებე, ანუ ისეთი კონდია რა. უბრალოდ შესვენება გამოუცხადა ჩემ თავს, იმიტომ ბოლო სიუეთი რო ვიარე, ბოლო სეზონი, აი მივხვდი რომ უკვე როგორი რაღაცა ისი, აი რომ უნდა ადგე და წახვიდე რა, ძალიან ცუდად ვიარე რა ყველა სეზონი და ხან მანქანა ფუჭდებოდა ხანის ხანის და თქვი რომ ესე არ გამოვა რა, თავს ვიბანძებდი ყოველად. ну ეგრე ჩავთვალე მე რა მივხვდი რომ უნდა ამდგარიყავი და ცოტა ხანი წასულიყავი და აი მაგ მომენტში დავიწყე უკვე ინტერესი გამიშდა რომ ნუ რა უნდა გავაკეთო ეხლა დრიფტს თავი დავანებე შეჯიბრზე არ გამოვდიო ეხლა რაღაცა მოაცულე მანქანა მოდი გადავიღე მაგას ერთი ორი ვიდეო დავაგდე YouTube-ზე ჩემი დამონტაჟებული აი საშინელი მონტაჟია რა თქმა უნდა რა პეტლიჩკა ოღონდ მან გათვლა არ იყო YouTuber-ობა ანუ რაღაც უნდა გამეკეთებინა რა აი პროსტა სამოყვარულო დონეზე და არც ნახვა არ ქონდა ბევრი მაგრამ ნუ ჩემ პონჩი ხა 5000 ნახვაზე რო ავიდა აი ამის ორდა რა 5000 ტიპი უყურეს რაღაცას რა და რამოდენ სამი ვიდეო დავაგდე და ზოგი ბაზარი მანქანაზეც არ იყო პროსტო ძმაკაცებთან ერთად დავდიოდი რაღაც იმეებში აქ ვიყავი გეიმ რუმში ვიყავი რაღაც ეს ვატარეთ ეგეთი ვიდეოები რა აი ვლოგის სტილის ვიდეოები დავდეთ და რაკას გაისმა ზარი ტელეფონზე რა აა მეთქი რაღაც გადაუსვი მწერი რაღაცა წერი გადაუსვი ან ძემ დინარაძე მეთქი აბა რა ხდება გიო და კაუჩი იდეა მაქვს ერთიო რა და შევხვდეთო აა ეთქი მოდი ბაზარი არ არის გაიშიტა ეს იდეას შეულებრივი რა ანუ შეულებრივია მანქანები გადავიღოთ, ეზრაევები დავიწყოთ, მეთქი ვაკეთებ აგე, ანუ ისეთი პონტია მეთქი, ხა თუ შენ ყოველდღიურად გადაიღებ ამას ყოველდღიურად რას გულისხმობს, ხა ჩემი მონტაჟი და ხა გიოს მონტაჟი სხვადასხვა რაღაცაა, ჩემი გადაღებული და იმის გამოსილებით ხა პრაგმა გამოდინა სხვადასხვა და ანუ მისაღები იყო ეგრევე, ეგ წინადადება, იმიტომ რომ მე რასაც ვიღებდი სიტყვაზე რა იდეაც ჰქონდა, იმას გადაიღებ და 100ჯერ მაგრა და თან 100ჯერ მაგრად გადაღებასთან ერთად გეგმა ქონდა რომ აი ეს გავაკეთოთ რა, რომ უკეთესი იყოს და მე კი ბატონო ბაზარი მაინც ამ საქმეში ვარ. ოღონდ იმის ნაღდათ ამჯეროდა რომ პროფესია გახდებოდა რა. ეხა უკვე სამსახურებიდან წამოვედით, არაფერს სხვას აღარ ვაკეთებ და კონკრეტულად YouTube-ზე ვმუშაობ. ან აი ნახოს ველოდებოდით როგორ ეს ერთი 20000 ნახვაზე თუ ავიდა ერთ წელიწადში, გამოვიდა და ეს 20000 ნახვა, იმენა 20000-ზე ქონდა აქცენტი რა, მაგის ზევით ილუზიას არ ქონდა. დააგრო პირველივე კვირას რა და ნუ ყურებს ვკითეთ ეგ რა ხდე 20000 ნახვა ხო არ გადაო რა და ну მივაყარეთ ვიდეოები რა მივაყარეთ ვიდეოები რაღაც და აეწყო რა თავისებურად ანუ ყოველ კვირა ვიდეო იდება ანუ 2 წლის მანძილზე ყოველ კვირას ვიდეო იდება და აა ვიცი კვირა არ ჩაგვიგდია რა ანუ რაღაც კვირას თუ არ დაიდო სიტყვაზე იქით კვირის დასაწყისში იდება და შემდეგ ვიდეო მაინც კვირის ბოლოს იდება რა ვიდეოს არ ვამონტაჟებ რაღაც უფრო მარტივად ძრები ხომ მაგ სიტუაციიდან რა იმიტომ რომ ვიდეოების დაგეგმა უწევს გიოს, მეორე გიოს რა, ჩემ უფროს გიოს რა. ანუ უწევს რატო? იმიტომ რომ თვითონ როცა ადამიანი ამონტაჟებს რაღაცას, იმას უნდა კონდეს წარმოდგენილი რა როგორ უნდა გაკეთდეს. ეხა მე მაგაზე ბევრი გულაპარაკია რა, მე რაღაც დაუგეგმო, ამ დღეს ის უნდა გავაკეთოთ, ამ დღეს ეს უნდა მოვიდეთ, ეს უნდა გადავიღოთ, ესეთი გადაღებული მინდა და რაღაც რომ დაუგეგმო, არ გამოდის, იმიტომ რომ იმას შეიძლება დრო არ ქონდეს მაგის სხვა ვიდეოს ამონტაჟებდეს. მე რაც წარმომიდგენია შეიძლება მონტაჟი საერთოდ არ გამოდიოდეს. ამიტომ ბევრი რაღაც გადადის გიოს კისერზე რა. ანუ მონტაჟი რაღაცას გადაღებაც და походу ეს ყველაფერი თვითონ უნდა დააორგანიზოს. ანუ ორგანიზება უნდა გაუწიოს თვითონ, იმიტომ რომ მე რაღაცას ორგანიზება გაუწიო, ის შეიძლება ვერ მოერგოს ჩემს. ამიტომ მე რაღაც ცოტა ლაითად ვძრები, მანქანის დარება, მანქანის შესწავლა მჭირდება, მაგაზე ლაპარაკი, ან ტექსტები და ყველა საინტერესო ნაწილი რაც არის ვიდეოში, მაგას აკეთებ და დანარჩენი
შავი საქმე გიო. ხო, შავი სვეჩი ეგრეა რა, ანუ ბექაპი არის ჩემი ზურგი გიო, მთავარია მე უნდა ვიცოდე ამან, ანუ ამანქანაზე რა უნდა ვილაპარაკო, ტექსტი და ყველაფერი არის ჩემი რა, მაგრამ აი ესო ყველაფერი ლამაზად კარგად გამოსცა, კაი გადაღებული, მაგაზე უკვე უკვირდა გიო, იქიდან მუშაობს რა, იკაკეთეს რაღაცა ესო და ზუსტად ეგ იყო რა, ანუ დრიფტზე ირისკებოდა, ანუ უნდა გამერისკა მთელი ეს YouTube-ის კარიერა რა, ანუ ეხლა ამდენი ხალხი რომ გელოდება ხო, ეხა აუდიტორია ყავს 200,000 გამოწერი ყავს. ცოტა ისეთი პონტია ძალიან ბანძურად რომ გამოდიხარ, მე იმას არ უძახი, უნდა გამოვიდე ყველა, გადავკუზო და მოვიგო და აი ყველა სეზონზე, ანუ ყველა ეტაპზე პირველად გოძა უნდა გავ. ეგეთი ახლა შეუძლებელი, ანუ ბუნებაში არ არსებობს. ეგეთი დაში არც მეგუნება არავინ, ვინც სუიკებს. რაღაც მომენტში ყველაზე ტოპ დრიფტერებიც აგებენ რა. ანუ მაგის ილუზია არ მქონია, მაგრამ გამოვიდე და პირველივე ზაეზე რაღაც მოხდეს, იმიტომ რომ მომზადებული არ ვარ ეგ რაღაცა იმიტოპონტია. ხო, თან იმდენი ხალხი გელოდება, ელოდება ეხა შენ გამოსვლას, რომ ხო, თუ გამოხვალ, უკვე კარგად უნდა გამოხვიდე. ეფექტურად უნდა გამოხვიდე 100%-ით მანქანაში, რაც ეგეთი რაღაც არ მქონია, რომ 100%-ით მანქანაში ვინდობდე ტრიცე, მაგრამ ნუ ანუ мотивация კი არა, ისე უნდა იყო მომზადებულიო, შენ თავს მაინც აჯერებდე, რომ მზადხარ. ხო და ეგრე არ ვიყავი რა, ანუ მანქანას არ დაგვიმთავრებ. კაი, მოდი რა ხან ლაპარაკ მოიტანა, ბარემ კითხავ, ვიცი რომ არ ქსიამონებს ეს კითხვა, მაგრამ რა სტადიაშია შენი მანქანა? ჩემი მანქანა არის როგორ ის ყველაფერი აყენიაზე, აი მართლა მატოლისო დააჭირო, იქოქება რა ეს. ან თეორიულად, მაგრამ მანქანას პრაქტიკულად? ხო, ანუ ყველაფერი აყენია, იქოქება, სიჩქარეში აგდებ მიდის, მაგრამ დასამთავრებელი, ანუ ყველაფერი ერთ გადასაჭერი. აი ეს ინსტრუმენტებია რასაც რადგან თუ ტირი ვარ თქო, ინსტრუმენტები რომ ამთავრდება. ტესტის რეჟიმშიც არ წაგვიყვანია, ანუ აპკატკაჭირდება მაგძავს თავისი ის მანუალი ჩამოვიდა, რომ ამდენ კილომეტრზე ასეთი უნდა გამოსვა, ესე უნდა იარო, ესე უნდა მომუნატო, დასანასტროიკები და ასე შემდეგ რა, ანუ მაგრამ ორი სიტყვა თუ თხარი რა ძრავია, იმიტომ რომ ბერმა შეიძლება არ იცის. ეგ არის ელეს ზრავი, ანუ ამერიკული მატორი, რომელიც გამოგვიგზავნეს ამერიკიდან. ეს არის სუახალი. სუახალი 0 გარბენი აქვს. ეგ ძალიან, ანუ მეშინია მაგ მატორისაც, იმიტომ რომ იმდენად ზვირიანია და იმდენად უცხოხილი არის ჩვენთვის, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის რა, ანუ ეხა ერთი მანქანის ფასიხის მარტო ეგ მატორი და მეშინია რომ თუნდაც სადმე ვიღაცამ ცუდად ან ბოლს არ გადაუჭიროს, ან ასტროიკა ცუდი ჩაიწეროს, რომ გაფუჭდეს. ანუ მაგძრავის გაფუჭება არის, ჩათვალე. აი ეგძრავი რა კომპიუტერზე უნდა დაიქოქოს? თავის კომპიუტერი აქვს რამე? ხო, თავის კომპიუტერი და თავის კომპიუტერზე პრაშივკა იწერება რა, პროსტო და всё. მაინც თულია საქართველოსში ეგეთი პროექტი ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ ბჯორავ მე რო ვიტყვი ბევრს წინს ხოლმე რა, ანუ აი ძალიან ბევრის მანქანა კვდება ხოლმე რა, ან დრიფტზე კი არა, ზოგადად რა, აი დავანასტროიკე ის გავაკეთე, ის გავაკეთე, კვდება. მე რო ეკითხები რატო მოკვდა, აუ ეს თურმე ესე უნდა მექნა რა, და ეხა ეგეთი რაღაც არ გვინდა მოგვივიდეს, ეს თურმე ესე უნდა მექნა და $30,000 ფუ და დედა მოეთქნა, ანუ ძალიან რთული პონტია, ამიტომ ძალიან ელაკესება ეგ მანქანა და საბოლოო ჯამში მორჩება. აი ძალიან კარგი წამოჭერი ეხა თემა, რომ ანუ რეალურად გეშინია მაგ მანქანის, იმიტომ რომ ძალიან ძვირიანია რა. აი ბიზნესია. სულ მეკითხებიან ხოლმე რომ აი რა, აი რა მოხდა, რომ აი რა რაღაცა ადრე უფრო კარგად დადიოდი, ხა ისე ვეღარ დადიხარ. ადრე დავდიოდი მანქანით, რომელსაც პროსტა აი თუ კედას არ დაეჯახებოდი, ვაფშე არაფერი არ უფუჭდებოდა. ზუსტად. და ეხა ისეთი მანქანები უკავს, რომ ნებისმიერი პატარა დეტალი რომ გაუფუჭდება, ან უნდა თავიდან წახვიდე და გააკეთო, ან უნდა გამოიწერო $100 იღირს და უკვე სულ იმის შიში გაქვს, რომ ვაიმე ხა რამე არ გამიფუჭდეს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ბიუჯეტიდან გამომდინარეობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, აი, სულ ასეს ვამბობ ხოლმე რა. Ну, გადავედით რაღაცა იმ საფეხურზე, რომელზეც მე პირადად ჩემ ბიუჯეტით ვეღარ წუდები და რაღაცა ჩამოკიდებული ვარ ამ კიბეზე და აი ზუსტად ხმორდები ან არა რა. აი ზუსტად, იმიტომ რომ და გინდა იჯერ, გინდა რა XU-ია ჯერ 100 მეტრი არ გაუვლია და ჩემ კორვეტზე ძვირია უკვე. დაჟდა ჩემ კორვეტზე ძვირი. ანუ ეხლა როგორია გამოხვიდე და ახათქუნო ეგ მანქანა რა. ანუ უკვე დაძაბული ხარ, რო არ გინდა რაღაც გაგდა. როცა დაძაბული ხარ დრიფტში, იცი რომ ანუ წამის მიასედი ცულს ყველაფერს, ოდნავ ის რაღაც დისტანციას დავიჭერ და всё, უკვე წავიდა ტიპი. რო ჩაივლის ეს შეჯიბრი და ანუ დრიფტერები ზოგადად ხო ეგრე არიან, რომ შეჯიბრის წინ ყველაფერს გადადებ, ყველაფერს ყველა საქმეს გადაწევ, ფული რაც კი გაქვს ყველაფერს დახარჯავ. თითქოს შეჯიბრის მერე მთავრდება ცხოვრება და ამ დროს შეჯიბრი რომ მორჩება, აი ეს ამდენი დაგროვილი ვალი, ამდენი გაღიზიანებული მეგობარი, ამდენი გადაგდებული ტიპი, ყველაფერი უცბად გესხმება თავს და ამდენ რაღაცას ვაკეთე და თან სასრულ შედეგს რო ვერიღებ ხო, ნუ აი ზართულია ფსიქოლოგიურად, ზართულია, ზართულია ხო და
კარგად რომ ვიარო, მანქანა მზაც უნდა იყოს ავიდან ბოლომდე და მეც დრო უნდა მქონდეს რა. ასე 1-2 თვე მაინც უნდა ივარჯიშო რა. ხო, რა, ანუ შეჯიბრზე პირდაპირ YouTube-დან ვიდეო გადავიღე და მივედი შეჯიბრზე დაუჯექი და დავა FC-ო ყველას დაეხა, არ გამოც ანუ რაღაცა დონით ხომ უნდა ვივარჯიშო, ცოტა მაინც უნდა გავიარო. და ნუ ე მაგას ეხა ვერ ვახერხებ და ანუ ადრე თუ გიან მაინც გამოანხა შეჯიბრზე. იმედია მომავალწელს გიხილავ. ან რაღაც საჩვენებელზე ან ერთ ეტაპიანზე რაღაცაზე ყველა ვარიანტი გამოვალ და შემდეგ წელსაც შეიძლება უკვე გამოსვლა რა იქამდე ყველა. იმედი გაქვს რომ წელს დაამთავრებ მანქანას. კი, კი, იმედი მაქვს. აი უეჭველი. ჩაწერილია. უეჭველი უნდა დავამთავროთ. მოდი ეხა გადავახვიოთ ცოტა უკან 2012-2013 წელს. შენ იყავი პირველი თუ არა ერთ-ერთი პირველი ტიპი დრიფტი დაიწყო საქართველოში შენც იმ ქუაში იჯექი. კი, ანუ მე ვიყავ ის თითი რომელიც ამოძრავე და მაგ დრიფტ. შეიძლება რომ აი ლისის თუსოკებიდან დაიწყო დრიფტი თუ უფრო ჩემი გამოსახედნან კი, ანუ შეიძლება თამამაც თქვა, რომ ხალხს мотиваცია, როგორც ახლა რა ვიცი, არ მინდა რომ ძალიან კედმაღლური ის გამომივიდეს, აკვე ნათქვამი და ლაპარაკი, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი ბევრმა არ იცოდეს ეგ თემა, მაგრამ მინდა რომ აუგნიშნო რაღაც რაღაცები, რაშიც მონაწილეობა მიმიღია რა, ახლა იმას რო ვიძახი YouTube-ისთვის мотиваცია ვიყავით, რომ აი სხვებს მაგალითად ვიდეოები გადაიღო მანქანებზე, ბევრს არ სიამოვნებს, არამ ესო მინდოდა და მე ვაკეთებდი. ანუ ხო ხვდები რა, რაღაც თუნდაც იგებენ. ამიტომ თუნდაც გაგება არა, просто ისე ხსნი ჩემ სიტუაციას, რასაც ვაკეთებდი და ნუ мотиваცია, мотиваტორი ვიყავი ყოველთვის სხვებისთვის. ანუ кайია რომ სხვებს დაიწყოს მანქანებზე გადაღება, მიხარია. მაგრამ ნუ მაინც რაღაცნაირად ხო ჩვენი წამოწებული იყო რაღაც დოზით ხალხს ხო დავაინტერესებს მანქანები. ზუსტად იგივე იყო დრიფტზე რა. ანუ დრიფტი ყველას ევასება, როგორც მანქანები ეხა რა, მაგრამ აი შეჯიბრის სახე, ის კლუბები, ის გუნდები და რაღაცები მაინც არ არსებობდა რა. ანუ ევასება ყველას დრიფტი, სადაც არ უნდა გაიხედო, აუ დრიფტი მაგარია, კამანდა არის დრიფტი, დრიფტი. ხო, მაგრამ შორდა დისტანციურად ევასება. ანუ პროსტა ევასება დრიფტი. გადავწყვიტე რომ პირველი დრიფტ გუნდი, ანუ ჩაომეყალებებინა სლაიდენ ფაირიო დავარქვით და აი ვისაც გაგისორდებათ, მოდით და ვისაც დრიფტი გევასებათ, დრიფტის კულტურა, ერთად ვიყოთ და რა გავერთოთ. მე სლაიდენ ფაირი რაღაცნაირად გაიყო და ეს დრიფტ ფაქტორი ცალკე გახდა და კი, ეგენი ცალკე გავიდნენ, მე უკვე ქართული თემები დაიწყო, იქ ვიღაცას რაღაც არ მოწონდა, ვიღაცას არ მოწონდა რომ ჩემი შექმნელი გუნდი იყო, ვიღაცას მე რაღაცა ჯერ მეხვეწებოდა მოდი აქ, მე ანუ შემომიშვი თქვენთან ერთად მინდა, მე მეწავედი თქვენთან არმინდა და მეც რაც გინდა დისკენიც რა, ანუ ჩემი мотиваცია იყო რომ დრიფტერები გაერთიანდნენ და ეხა რა სახელს დაიწერ მაგას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა რა, ეს იყო мотиваცია და მაგის მერე ზუსტად აი 1000-ნაირი გუნდი გაიჩიტა, აი რა ბევრი გუნდი გაიჩიტა, დახმარება ქონდა ერთი სიტყვით ერთი სეზონი ჩავატარე რა, მე საკმაოდ კარგი კარგი პრიზებით და ანუ მანდაც და მე მოვიგე იქ ჩემპიონატის. ხო, მანდაც გათვლა იყო ის, რა, ანუ ისევ იმას უბრუნდები. ჩემი მიზანი არ ყოფილა მთელი ცხოვრება ან რაღაცა ორგანიზატორი ყოფილიყო. მანდაც გათვლა იყო ის, რომ ვანახე ერთ წამი პოტიში რატო რეკოს ოკალტიში. ანუ ერთი ადამიანი არ არსებობს, ანუ ყველგან კონკურენცია და რაღაც ხდება რა. უნდა იყოს კონკურენცია. აი ეგ მინდოდა დამენახებინა, რომ აი სხვასაც შეუძლია ჩატარება, საპრიზო ფონდიც ჰქონდა მაშინ მაგ ხელ საპრიზო ფონდი, არავის არ ჰქონდა, ანუ ეხა შეიძლება სასაცილო იყოს, მაგრამ ანუ 5000 ლარი იყო გამარჯვებულზე და ყოველ ეტაპზე რაღაც პრიზები იყო. რეგიონებში ქუთაისში ჩავატარეთ, სხვა ქალაქში ჩავატარეთ, კარგი შეჯიბრი იყოს, ასე პროსტა ეს ამინდი იყოს უცუდი. ბათუმშიც უნდა ჩაგეტარებინა, მაგრამ მაშინ დაინგრა ბათუმი. ხო, ბათუმში ჩავედით და უნდა ჩაგვეტარებინა და აი ბათუმი აი არის დაინგრა. ხო, მე რა მახსოვს ისე? იქ იყო მაგრა გაწვიმდა. აი მაგრა გაწვიმდა და ჩვენ თბილისიდან ჩასულები დავდივართ გახარებულები. ნახე რა მაგრა წვიმს, აჰა 10 წუთი იწვიმოს და იქ ბათუმები ერთად დადიოდნენ და აქცინოდნენ. ამათი კვირა ესენი ეტყობა ბათუმში არ არიან წვიმებში ნამყოფი. აი დაიტბორა იქაურობა. აი რა ესე იდგა წყალი აი ბათუმში. პროსტა მან სპორტული მანქანები ფიზიკურად ვერ გადავადგილდებოდით. ისეთი წვიმა იყო და რა მოცურებას არ გამოდიოდა, ანუ ტივტივებდა მანქანები რა. არა, ნუ წყალი იდგა რა, აი დატბორილი იყო რა. ბათუმი იყო დატბორილი. მაშინ ეგეთ ამინჩემი არ ვარ ნამყოფი ბათუმში და 5 ეტაპი იყო, მაგრამ აი ჩავატარე, ანუ ხუთივე ეტაპი ჩავატარე და ქუთაისში გამოვიდა და დანარჩენი უკვე რუსთავის ავტოდრომზე ახლა სადაც ვიყოფებით იქ ჩავატარეთ. ეხა მითხარი, როგორ მოგწონს ქართული დრიფტის განვითარება?
აი მაგალითად 2013 2014 წლის სიასრე ჩახედო ვინ გამოდიოდა შარშან და წელს მაგალითად ალბათ მარტო მე ვიყავი დარჩენილი იქიდან და ქისტაური ალბათ რა წელს იყო ქისტაური წელს არ იყო ქისტაური ვერ მოასწრო მანქანა მაგრამ ნუ აპინდა გამოსვლა ყოველ შემთხვევაში და შარშან ხო იარ ანუ აქტიურად დავდივართ მე და ქისტაური რა ვიმედია ვინმე არ მავიწყდება ნუ კროსორ და 4 წელწადში ერთხელ გამოდის ხოლმე და ნუ კროსორ და არის ძველებიდან ხო აი შენ აღარ ხარ ბერულავა არ არის ხმალა არ არის სოფი აღარ არის ხო ძველი ხარ საწავიდა ეს ასტავი როგორ ფიქრობ ანუ როგორ დაუჯერე ყოველას ფული გაუთავდა ბიჭო გათავებაზე არ არის ანუ მაგრამ სხვა გათავებაზე ხო ანუ ანუ ნორმალური არ სასტავი იცვლება თუ დრიფტის განვითარების პრობლემაა თუ ეგრე უნდა იყოს ნორმალური ჩემი აზრით არის როცა ხალხი ემატება მაგრამ ვიღაც რო აკლდებოდა სხვა ემატება ეგ ანუ ერთ ადგილზე მუქსაობა რა ანუ მონაწილეების რაოდენობა ვერ იზრდება ეგ გამომდინარეობს იქიდან რომ პრო კლას უფრო მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს ყველა ვარიანტში და ანუ ეხა უკვე გადაიდგა ეგ ნაბიჯები რაღაც ხრივ ეთმობა და ამე აღარ ტარდება ანუ ჩვენ რო ამთავრდით ხოლმე გზას ვეღარ ხედავდით ან მანქანას კი არა პროსტა ბრმად დავდიოდით ანუ ეგ აღარ ხდება და სპონსორებიც უნდა გამოცოცხლნენ რა იყო თავიდან ესო წამოვიდნენ სპონსორები და მე უცებ აი რაღაცეები ნუ კიდე ანუ არ მინდა შიდა თემებს შევეხო რაღაცეები ეწყინათ სპონსორებს მე ვიღაცას იქ ეწყინა იქ იქ შეიცვალა ეს შეიცვალა და წავიდნენ ანუ დაფრთხნენ და წავიდნენ ანუ გაუტყალთა წავიდნენ ხო და მოუწოდებ რომ კიდე მოვიდნენ ერთხელ კიდე სადონ რა იმიტომ რომ ყველაზე ყურებადი სპორტია მაინც საქართველოში რა და ხალხს მოწონს ან დადიან საყურებლად რა ანუ სხვა სახეობას ავტოსპორტის შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, მაგრამ ნუ დრიფტზე ბევრი ადამიანი მოდის საყურებლად და მე პირადად მაგრად მისორდება რომ არა ფაქტია, ეგა საწენი არ არის, იმიტომ რომ ფაქტია დრიფტზე ბევრი ხალხი მოდის. ნუ თელ შეჭიფს უყურებ. და სხვა ავტოსპორტის სახეობები ბევრი აღარც დაგვჭა საქართველოში, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ბოლო პერიოდში როცა იყო დრიფტი ყოველთვის მაყურებლით განებივრებული იყო. ხო და ძველი მრბოლელები ჩემი აზრით იმიტომ ისვენებენ და წავიდნენ, რომ ეხა ასაკიც გვემატება, ხო? ეხა რო დავიწყე ვიყავი რამდენი წელს სპატარა და 31 წელს ვარ უკვე 31 წელს რო რაღაცა ეხა სუფულს რო ხარჯავ ეხა იგივე აი ხო ბერულავასთანაც მეგობრობ სოფისთანაც მეგობრობ ყველასთან მეგობრობ განა იმაზეა რომ შეიძლება ფული არ გეყოს ანუ პროსტა იქანეო რა ანუ ფულს ისე გამოდის ანუ ვერც აბალანსებ იმას აი სპონსორმა მოგცა და სიტყვაზე რაღაც დონეზე ცოტა წაამატე ხო აი აი პროსტა ხარჯავ ფულს ხო ანუ 0-ზე აი 0-ზე რო გავიდეს ვინმე ეგ იქნება ალბათ აი ძალიან მაგარი შედეგი ეხლა მე ესეთი კითხვა მაქვს ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ აი კონკურენცია მაგრა გაიზარდა ხო ეხლა გაიზარდა კონკურენცია შენი აზრით აი ჩვენ როცა დავდივით მაშინ გვაკდა კონკურენცია არა ანუ კონკურენცია ბოლელებს შორის რას ნიშნავს ზოგადად კონკურენცია ბოლელებს შორის გაიზარდა თუ ეხლა პროსტა კონკურენცია გაიზარდა ბიუჯეტებში. ბიუჯეტებში. ფულით უნდა მებრძოლოთ ერთ ორი. ბიუჯეტში გაიზარდა. ბიუჯეტურად ხო? ნუ აი რა უნდა ქნა? ეხლა ვიღაცას უნდა დრიფტზე გამოსვლა რა. პიზდეცია რა უნდა ქნა? ჩვენ რო ჩავერთე დრიფტზე, მაშინ იყო 1000 ხენს უნდა ეჭიდაო დაივოსემით, ანუ დრიფტში გერო ეს სოროკი, შენ რო სოროკი ჩადე, მაშინ იყო შენი მანქანა, აი ძინანო არ შეიძლება წყვიტავდა და ამას სოროკი ჩადო და ამასთან რაიულის და თავი მეგონა ვანგელიმი ორი. ვაბალანსებდით ამ ყველაფერს და ეხლა ვახუს მანქანა რომელიც ბომბა სხვა სიტყვა არ შეეფერება ხო მაგრამ ბომბა ვახუს მანქანას ორჯერ ნაკლების ხენი ძალა აქვს საბურავზე ვიდრე კოდუოს მანქანას ხო ანუ ძალიან გაუტრაკა ყველგან ამ კოდუოს მანქანას ვახსენებ არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს არც კოდუოს მანქანის არც კოდუოსი უმრავლოდ იმის თქვა მინდა რომ ჩემი აზრით ისევ და ისევ ძალიან გაგვექცა ეს ბიუჯეტი კი თუნდაც ვახუს მანქანა თუნდაც კოდუოს მანქანა მელუდის მანქანაც ძალიან სოფიანია, ცხადაძე და შალიკა და GM-ის მანქანები. ანუ მე მგონია რომ მაგათ ბიუჯეტი იქითკენ მიყავთ, რომ პროსტო ძვირდება. კონკურენცია კი ერიზდება მაგითი. კონკურენცია არიზდება. უბრალოდ ბიუჯეტი იზდება ზან მაგით. ხო, რამდენი ცხენი აქვს შე მანქანას? ნუ რავი, ალბათ კარხასიაზე რო იყოს 300 ექნებოდა. ჩე, და დაძდევდი, ნუ უნდა გერბინა 1000 ხენი ძალიან მანქანას. არა, ავტოსპორტული ძვირიანი ეხა მაგაში არავინ არაფერს არ იძახის ეგ ეგრია და რაღაცაში ვიღაც ყოველთვის აგებული იქნება. უბრალოდ კონკურენცია გაიზარდა რომ იძახიან, კი, ყველანაირად გაიზარდა კონკურენცია, ანუ აი
ყველანაირად გაიზარდა. თუნდაც იმით გაიზარდა, რომ სიტყვაზე ვიზახე, ან კარგი გაგების რა, პირიქით ყველას მინდა, რომ სპონსორის ბევრი ყავდეს და მანქანებს მაგარი ყავდეს, მაგრამ ვიღაცას რო ძალიან ძლიერი სპონსორი ყავდეს, სიტყვაზე მანქანას დააზიანეს და ბრახ და უცებ ეგრევე ახალი ნაწილები მიეყარა, ან შემდეგ ვირას უკვე ხოძია მანქანა. ვიღაცას 300 ხენი ძალიან მანქანა და 400 ხენი ძალიან მანქანა რო გამოსჭირველულს და იმას რო დააზიანდეს რაღაცას, უ პიზდეცია ის ვეღარ აგძლებს. ხო, ანუ განვითარება უნდა მოხდეს. განვითარება უნდა მოხდეს ეტაპობრივად, ანუ ბრძოლი, ბრძოლელი მანქანა, ჩემპიონატი ერთად უნდა განვითარდეს და მე მგონია რომ ჩვენ აი ეგ შეცდომა დავუშვით რომ რაღაცა ერთ საფეხურზე ვიყავით და ხუთი საფეხურით მაგალა გადავედით უცბად ერთ კვირაში. კი. და პროსტა ბევრი ვერ დავეციეთ მაგას. ხო, ანუ რაღაც შეზღუდვები დრიფტსაცაა. ხო, საქართველოს რომ მოარგო და თქვა რომ სიტყვაზე აი 600 ხენი უნდა კონდეს, აი ეგეც ნორმალურია ჩემი აზრით რა. ну ეგ შეზღუდვა არ გვახა, საბურავი შეზღუდვა არის 265-ია წელს, ხო? 265-ია წელს. მაგრამ 265 ზიმხება 265 რო ათრიო უკვე 600 ხენი უნდა კონდეს. უკვე მინიმუმ 600 ხენი უნდა კონდეს. და თან მე პრობლემები ის ემეტება რომ 265-ზე თუ კარგად ეჭიდები, მაგარი კარპკაგი და მაგარი ცეპლენია გინდა, სუკუმბარებს და ხა კარდან იძრება, ანუ ძალიან ბევრი სხვა პრობლემა იჩენს უკვე თავს, რაც ერთადერთი უტყობს ბიუჯეტს მეტი არაფერი. კი, ეგრეა. დაი, მე ხა ჩემი საყვარელი კითხვა. სამი ქართველი, ტოპ 3 ქართველი დრიფტერი, დავაი. ოღონ ყველა ისე რომ ართულებს ამ ყველაფერს, პროსტა შენ ვინ გევასება ქართველი სამი ტიპი, აი ვინც რო დადის შენთვის გულთან ახლოს არის ეს მითხარი. არა, სიმართლე გითხრა, ანუ ტარება ერთია და აი რაღაც მეგობრული ურთიერთობაც რა თქმა უნდა მოქმედებს მაგაზე რა. აი შენ გულთან ახლოს ვინ არის რა? ყველანაირი ახსნა გამარტების გარეშე. ხო, არა, ბაზარი არა, ანუ არიან ახალი იგივე კოდუა და მეულდი და ისინი, მაგრამ აი როგორ არის, თითქოს რა თქმა უნდა მიმაჩნია რომ ახლები არიან ამ სფეროში. შეიძლება ცუდად გამომდის ეს, მაგრამ ანუ პირველ ეტაპზე როცა დავიწყეთ, მაინც ხვდები შენიანებთან უფრო ახლოს ხარ რა. თორე პირიქით რა, ანგრევენ ტოპ პირველ მეორეზე არიან, მაგრამ გულშემატკივრობით. არა, მოვა თქვენი დროს. გულშემატკივრობით ეხა ის ნოსტალგია, ვისთან ერთადაც დავიწყე, იყო შენ, ბერულავას, აი რა ვი დამეგობრობთან, რა ვიცი, პატრიცე მაგვიც. და ხურციძეც, რა ვი, ხურციძესთანაც ძალიან მაგრადვა რა. ოდნა უგვიან დაიწყო ხურციძე, მაგრამ ნუ დრიფტის თემაში იყო რა და დიდი ხანია მოდის და ეხა ჯამურად რო ავიღოთ, შეიძლება ჩემზე მეც სეზონზე გამოვიდა უკვე, ვიდრე მე გამოდი, იმიტომ რომ 1-2 სეზონის მერე მაგან დაიწყო და 1-2 სეზონი კი ჩავაგდენე და ამიტომ ეგეს ძველი დრიფტერია. დანარჩენებთანაც, რა ვი, ძალიან მეგობრო, ხეროდინაშვილთანაც ძალიან ჯიგულად ვარ ყველაფერი. აი მაგისტრილის მომწონს ტარების ყველაფერი, პროსტა ერთ-ერთი აი მანქანა რაღაცა უქენი გარედან მე დაღეჭილია. მენა დაღეჭილია მანქანა. აი! მანქანა არის უ დაღეჭილი, ანუ არ შეიძლება ერთხელ პარიადგაში მოიყვანო. ხან, რავი, ხან ვინეჯახება, ხან ვინ მაგ საწყალბის ხო გაუტრაკეს საქმე. დაანებეთ თავი ხეროდინაში მოეჯახე, ბიჭო. ეს ისე გამოდის რა, ანუ ყველასთან კარგად ვარ და ყველას პატივსცემ, მაგრამ აი უშუალოდ ჯახი ვისთანაც მქონდა ხოლმე იყო ბერულავა, შენ და ბოლო პერიოდში ხურციძე რა. ანუ ხეროდინაშვილთან არაზროს ისეთი ჯახი არ მქონია, აი არავისთან არ მქონია სხვაგან. ტოპში ვინც ვიჩითებოდით, მაგიტო ბალეშიკოთ რომ ეგ მახსოვს რა, შენ ხმალა. ბიჭო, ხმალასთანაც ისეთ პუჩი რა, ანუ კი, მაგარი ჯახები ჰქონდა ხოლმე ჩვენ, აი კლუბური დაპირისპირება და რაღაც რა შეჯიბზე და რაღაც, მაგრამ მე ვიძახი თვითონ შეჯიბზე, ანუ პედისტალზე ხოცავდით ერთმანეთს, მე, შენ, ბერულავა და ბოლოს ხურციძე რა. ანუ მე შენ და ბერულავას მით უმეტეს ყოველთვის თან ორივე ისეთი სოროკებით იყავით და ხო, ანუ იმე გუგული მიდიოდა. ზან ესეთი დაძაბული და აი სულ მაგას ვამბობ ხოლმე, კონკურენცია გაიზარდა რო იძახიან. Вообще არ გაზდილა კონკურენცია, რა ვიცი, მაშინ იყო თუ იყო. კი, არა, აი კატასტროფა. რამდენი ხალხი მოდიოდა ხოლმე და აი მაგდენი ხალხი პადოგზე თუ ტარდებოდა. ეხა, ეხა აღარ მოდის მაგდენი ხალხი. Просто აღარ დადის მაგდენი. ძალიან ბევრი ხალხი მოდის. სამწუხაროდ აღარ მოდის მაგდენი ხალხი, რაც მაშინ იყო. რა ვიცი, კატასტროფა იყო. კაი. არა, შენ ანუ ისე ვიქმევდივა რა. სწორედ მინდა ხალხმა გამიგოს. აი მე ხა გულახდილა და ძმაკაცურად ვაპარაკობ რა. იქ რაღაც ვიღაცა რატო არ მახსენა და ჩემზე სტატია არ დაწერეს, ანუ ყველაზე ხა ეს ჩამწერეს და ეგეთი ბაზარი არ მინდა. ანუ შეჯიბზე რომ მოვდიოდი, ვიცოდი,
ანუ ვისი ვინ მანერულობდა ის სამი კაცი ჩამოთვალე რა ვინს მანერულობდა ანუ პირდაპირ ვიძახე შეიძლება იგივე ბიუჯეტის თემა იყო რა იყო არ მაინტერესებს მაგრამ ნერვიულობდი ბერულავაზე ანუ ვიზეს ვიზაბებოდი კირვალიძეზე და ანუ ხურციძეს სათაშორს ბევრი არც მეულია ერთხელ თუ ორჯერ ვიშე ხო 2016-ში ხო აი ჩვენ შეჯიბზე შევხვდი აქ ერთხელ და ერთხელ სადღაც კიდე ქუთაისში თუ სადღაც შევხვდი ანუ უბრალოდ ვიცოდი იმას რომ შევხვდებოდი რომ აი მაქსიმალურად უნდა დაძაბული ყოფილიყავ და სხვებთან ეგეთი მაქსიმალურად დაძაბული არ ვიყავი რა ვიცოდი რომ აი ხა ესე ვიზა ჩემი გეგმა რომ მქონდა და ეგ რო შევბოდი და ვიგებდი რა რეალურად ამიტომ ეგ სამი ტოპ იუთუბერი ხო სწორედ რომ გაიგოთ და მართლა ვინმეს რამე არ ეწინოს ამ კითხვას ყველას უსმე ვინც ჩვენთან მოდის ხოლმე იმიტომ რომ იმათვის ვინ არის ტოპ 3 ეგ მაინტერესებს მე და ნუ მაყურებლებსაც ამ კონკრეტული მრბოლელებისთვის ვინ არის სამეულში თორე არ ნიშნავს რომ ახან ვიღაცა არ თქვა ან იმაზე ნაწენია ან ის უძველეა რამე შეურაცხყოფა მეაყენა ასე რომ უბრალოდ ჩვენი პირადი ხო ნუ ემოციებზია დამოკიდებული ეს ყველა რაც გამოვიარე ის თქვი თორე ნუ ეხა რავი ეხას გრძელდება არავის არ გეწყინა არავის ეხა მითხარი მე სულ ვიცოდი შენგან რომ მაგრა გევასებოდა გიტინი და მაგისი მუსტანგი. კი, იმენა მაგრა. აი ეხა რომ მოგცენ შეუზღუდავი ბიუჯეტი რა მანქანით ივლიდი და სად? ამერიკა არის მაგარი, ამერიკა არის. ამერიკაში ივლიდი რა ამაროთით. 8 ცილინდრიანების ქვეყანა, ანუ დრიფს რაც უხდება არის ყვამლი. თუ არ ჩავთვლით იმას რომ ბოლო პერიოდი ყველგან ჩემპიონი ტურბინიანი ჯეზეტი ხდება, 8 ცილინდრიანი მაგარია. ვაცილინდრიანები იგებები რა მე აღარ მახსოვს რა მოზადებული არ მოვიდა რა ბოლოს გიტინ მომიგო ვაცილინდრიანი ხო მე რა გინდა მუსტანგი დაანგრია იქაურობა ანუ ამერიკას რატო ვირჩევ ხოლმე ყოველთვის კაცო მუსტანგის გიტინის მუსტანგი თვლიდი არა მუსტანგით არა უფრო ეხა კორვეტები მაგრამ მოიხოდა ბოლო კორვეტები C7 C6 ეხა რაც ნახე ხელმისაწვდ ანუ იდეაში მუსტანგი ძალიან ლამაზი არის დრიფტში და ყოველთვის მევასებოდა ვანგერინგ ჯუნიორ CR-ული იმიტომ რომ აი განსხვავებული მანქანა ყავდა. მით უმეტეს დაპირისპირებებია ძველ, აი როგორც მე პირველი შეჯიბრი მოვიგე მაგასაც ეგრე აღარ სოფლიო ჩემპიონატი აქვს პირველი მოგებული. მე ეს სიმართლე გითხრა, ჩემსავით ჩაყალეოდა, ანუ ძალიან, ანუ პედისტალამდეც ვერ მიდიოდა, ან ძალიან ცუდად დადიოდა. იდეაში მაგრა დადიოდა, მაგრამ ნუ სხვები უკეთესად დადიოდნენ რა. პრივეტ, პრივეტ. პრივეტ, პრივეტ, როგორ ახართ? და რაღაც თითქოს ჩემ თავს ხედავდი აი მაქტებში რა რაღაცნაირად თუ იგებდა რაღაცა მეც ვიგებდი რაღაცა ვაკავშირებდი და მევასებოდა რა და ამერიკას რატო ვირჩევ ყოველთვის ხა იაპონია ოცნება აი მან მინდა რომ ჩავიდე და რაღაც ნახო ყველაფერი თუნდაც ეპისუზე რა დაანგრეული 180°-ში დავიარო მაგრამ აი არჩევანი რომ მქონდეს აი საწახვიდოდი ამერიკაში იმიტომ რომ ჩემ ტარების სტილთან და ჩემ ინტერესებთან უფრო ახლოს არის რა ამერიკის აი ამ ფორმულა დრიფტში გამოდის. ხო. მონაწილეებიდან ყველაზე ნუ ადამიანებს თუ არა ვიღებთ, რომელსაც რა რაღაცა კატასტროფული YouTube აქვს. ხო. დანარჩენი ვინც დადის, ყველაზე მაგარი YouTube მაინც ჩვენ გაქვს. კი. აი ყველაზე მოხდული YouTube ვის აქვს, ალბათ Turks. ალბათ. 150,000 subscriber-ი ყავს და ეგ ვერა მოხსენი. ახლოსაც არ არის იმ ნახვებთან, რასაც შენ აგროვე. ხო და აი ეგ ვერა მოხსენი. შენ რა ნახვებით ამერიკაში იყო ჩემი აზრით ბეზბაზარი, აი ბეზბაზარი ვიდი ფორმულა დრიფტში ვარ დაფიქსებული. აი ხუთი მანქანით, იმიტომ რომ ამერიკაში YouTube-ი ჯერსეთი პროპორციულად რო ავიღოთ ეხა საქართველოს ქართველები მიყურებენ და ამდენი ნახვამ აქვს და პროპორციულად რო ავიღო რო ამერიკაში ინგლისურად ჩემი ნახვები რო კონვერტაცია რო გავუკეთოთ გამოვა რავი მილიონებით ნახვა მილიონებით ნახვა ამერიკაში არის რა გითხრა მილიონერი ხდები ეგრე მომენტად მე წადის ჩემი ამერიკაში რუსეთში რო დაგჯექი აქ და მეჭოდის რა ესე იგი შენ ეხა ყავს 200,000-ზე მეტი გამომწერი კი და რამდენი ვიდეო გაქვს დადებული დაახლოებით? 100 მეტია. 100 მეტი მეტია რა, მეტი იქნება. არა. არა. ну кай, 100 ვიდეო კიდევ თუ არა. ზუსტი რაოდენობა არ მაქვს, რა მოგატყუო. кай, აი ბევრი ტიპი ჰეითერები რო არიან, ყველას უჩდება ერთი კითხვა. ხო გამოვენება მაქვს ჩემი ეს ეს მანქანები და მე რა სიზავს. აი ეს კითხვა არის ძალიან ხშირად. ბიჭო, ეს კითხვა მეც რა სიზავს? გამოგელება მანქანები თუ არ გამოგელება? ბიჭო, მეც მაქვს ხოლმე ეს კითხვა, მაგრამ ეგეთი ისიც არ არის, ანუ მანქანები უფრო გამომელევა იმ თვალსაზრისით, რომ ანუ აი დრიფტის გადასაღები მანქანები გამომელევა, კი, პრობლემა, უკვე პრობლემაა. ნუ და აი რამდენჯერ უნდა გადაიღო ერთ და იგივე, ხო, ვერ გადაიღებ, ხო, ნუ
M4 გადავიღეთ სიტყვაზე, M3 გადავიღეთ, Mercedes-ი, AMG C-ები, Coupe-ს გადავიღეთ, 4-ქარიანის გადავიღეთ. ანუ რაღაც მოდელები დარჩა ცოტა კიდე გადასაღები, მაგრამ მაგასაც რომ გადაიღებ, თავდება. ეხა მთავარია კარგმა ხალხმა ბოლო მოდელები შეიძინონ. და მე ახალი მაგალითი ჩამოყარეთ. და მე მოგხსენ გადასაღებად რა. აი ხა ერთმა დაწერა რა ჩვენ კომენტარებში რომ აუ ეგ მაგარი ხლი არისო GTR-იც კი ვერ გადაიღო. ანუ ბიჭო გადაიღო ბევრმა GTR-ი რა, მაგრამ მაგ ვიდეოს დადებას ჯობ და არ დაედოთ. ჩემი აი ერთ სვარ ჩააჭერ ვიდეოში და რაღაცა ხოლზე ხარ რაღაცა. ხო, აქ იდგა ხა GTR-ი, რავი, აი გავიდე გადავიღოთ, ნუ რა. ხო, ეგეთ ვიდეოს ხოლზე არა, GTR-სო გადაიღებ, უნდა იგაზაო, ჩააჭირო, რაღაც გაწურო, დააკეტილო, რაღაცა დალანჩო და ხა არ მაძლევენ ეგეთ GTR-ს. არავინ არ მოხსენ GTR-ს დასალანჩად, ხა აი შენ რო ყავდეს არ შენან მისცემდი რა, არ არის. ბიჭო, მე არ მეყოლება GTR-ი. ოდნა მაინც რომ გააკეთებ რაღაცას უზავ, აი GTR-ს ვიდეოები რა გინახავთ? გინახავთ რომ გარეცხილია, ვიღაც მინდავს თენსი დაგორაოს და უკინა ცეცხლს რაღაც ერთხელს გადმოიფურთხება. აი სხვა ვიმეს ისეთი გაზაობა გინახავთ? აი ჩვეულებრივ მოკვდავს. ანუ დრიფტს რეალურად RB26-ით არავინ არ დადის. არავინ არაფრით არ დადის. ვინ დადიო და ან ცოცხალი აღარ არის, ან ფსიქოიმაშია, ფსიქიატრიულშია, ან კაც სერიოზული პრობლემებია. ბიჭო, მაგარი მანქანაა, ყოველთვის გამიხარდება, რას უფრო ბევრი GTR-ი ერთსებს, ეგეც სპორტული მანქანა ყოველთვის გამიხარდება, მაგრამ ფანი არ ვარ არასოდეს რა. ეხლა არ ვერს ვიქნები, მაგრამ ანუ არ ვარ ფანი, ძალიან დიდი მანქანაა უზომოდ. აი, რო წეღა როგორც ამბობდი, შენ ბევრს მაგალითი მიეცი, რომ ქართული YouTube-ი არსებობს და მუშაობს. ხო. Ну, არ ვიცი, ბევრი YouTuber-ია კიდე ვინც ვისაც მე არ უყურებ, მაგრამ ну, ვისაც ასევე კარგი ნახვები აქვს, ხო, შენ უფრო მეგობრობ მაგათთან. Да, სხვა თუ შეიძლება топ 3 ქართველი YouTuber-ი ვინ არის შენი აზრით? Да, вообще, რა, მაგარი YouTuber-ი რას ნიშნავს? Во. ჩემი გაგებით, აი მე გეტყვი უცბად ჩემ აზრს. ჩემი გაგებით შენ ძალიან მაგარი YouTuber-ი ხარ, იმიტომ რომ ანუ პატარა ქვეყანაში ისეთი რაღაცა გააკეთე, რომ ფაქტიურად აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვისაც ხელი მიუწვდება smartphone-ზე ან laptop-ზე ან მეგობარზე, მინიმუმ მეგობარზე, ანუ ყველას ნარახი აქვს შენი ვიდეო და ყველა გიცნობს. ჩვენ ჩემი აზრით ძალიან მაგარი მიღწევაა. აი შენი აზრით სამი YouTuber-ი ვინ არის? ვაღიარებ მაგას, ხალხის გვერდში დგომასაც აი ვაღიარებ, იმიტომ რომ როარ აქტიურობდნენ ეხა აი ადრე თუ გვიან თავდება რა, ეს ეხა ამ ხელ დროს ვერ დაუთმობ, კიდე არ გინდა ეხა თვეში ერთი ვიდეო და ორ თვეში ერთი ვიდეო კი გადაიღებ, როცა ქცალია, მაგრამ ხალხი როარ აქტიურობდეს და ჩვენ გვერდით როარ დგას, არ გავაგზავნებდი ამას. ვერ გავაგზავნებდი ფიზიკოთ, იმიტომ რომ საარსებო რაღაც გჭირდება სამსახური. ამ შემთხვევაში სამსახურად ვაქციეთ ეს და ნუ აქედან შემოსავალიც გვაქვს და ვიხარჯებით ბოლომდე. ტოპ YouTuber-ი ანუ როგორი რაღაცაა, იცი, ჩვენს რო დავიწყეთ, უყურებდით, სავარაუდოდ ეგ არის საქართველოში, ნუ ეხა ცოტა სხვა ინოვანზე გადავიდნენ, მაგრამ რაღაც ნეგატიურად მოიხსენიეს ყველა, მაგრამ როგორც YouTuber-ი, ეხა ვაღიაროთ, რომ ემილი TV-ს აქ ყველაზე მილიონობით გამოწერი ყავს რა, ანუ რითი უნდა განსაზღვრო, ხო? მოგებებით უნდა განსაზღვრო სიტყვაზე დრიფტერის მოღვაწეობა YouTube-ზე გამოუწერებიდან ახლობით. ახლა ემილი TV-დან დაიწყო ყველაფერი და ლევანის ჩვენს ვეკონტაქტებოდ რო გადავდგეთ პირველი ნაბიჯები და მონეტიზაციის თემა და რაღაც YouTube-ის საკითხებს და ტელეფონზე ვაწუხებდით ხოლმე. შემდეგი საფეხური არის, ალბათ ვიტყოდი მაგის მერე ცოტა, ნუ ეგ მაინც საბავშვო კატეგორია. ეგ საბავშვო კონტენტი, არა საბავშვო კონტენტს რაც შეეხება, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ YouTube-ზე ერთ-ერთი პირველები ვართ არა საბავშვო განხრით და ჩვენს მერე ალბათ გამომწერებით და თან მაინც არა საბავშვოში რო ითვლება, ალბათ არის საეჭო კაცი რა, იმიტომ რომ 200 უკაკუნებენ ხა 200,000 გამომწერს და აუ ძალიან ბევრია საქართველოს ეგ ციფრებია და სხვა დანარჩენი ყველასთან მეგობრობთ, სხვა და არ მინდა რომ ვინმე გამორჩეს რა, ანუ ყველასთან მეგობრობთ, 100,000-ები ხავთ გამომწერები, ქველმოქმედებას აკეთებენ, ზოგი სიმღერას წერს, ზოგი რაღაც ფრენკებსი, ანუ ყველანაირ სფეროში ბევრთან მეგობრობთ. მაგრამ ტოპში ალბათ, აი ტოპში ვიღაცა რო გააჩერო და YouTube-ზე თუ რაღაცას უყურებს, არის ისის ემილი TV ჩვენ და ნუ საეჭო ციციანი. ვრჩევდი დამწებ YouTuber-ებს, აი ვიღაცა ტიპი ვისაც უნდა რომ მოვიდეს და გადაიღოს ვიდეოები და ძალიან ბევრი ვიდეო დაიდო, ხა ანუ ამ შეჯიბრის თუნდაც რა და აი უმრავი, ოღონდ ვეღარ გავგებ ის უყურო. ვამში არანაირ აზრს არ ქმნის ვიდეო ისეთი ვიდეო. ხო და აი რას ურჩევდი რომ როგორ გადაიღონ ცოტა ხარისხიანი შინაარსი როგორ. ჩვენ ისეთ კითხოს მისვა რომ აი ხა უნდა ისედაც ხო
ისედაც ხო ახლა არ მინდა თქვა რა დიდად გულზე მაგ კატეგორიას არ ვევასები რატომ ხას არა და გეგონე მაგათი ნახვები წავართვი მე მივითვისე მაგრამ მაინც ვურჩევ მოდი ახლა სტუმრად ვარ და დღეს კეთილი ვიქნები მაინც ვურჩევ YouTuberობა არნიშნავს ნიშბი რაღაც ვიდეოს დადებას. აი, ოღონ მართლა არნიშნავს. რაღაცა მივედი შეჯიბზე რაღაცა მოცურებული მანქან გადაუზე უ სილვია გაიშრა თესლია და რაღაცა. ან ტიპი შე რო უყურებ. აზს ვერ გამოიტან, ანუ ვინ მოიგო, ვინ წააგო, ვინ ვიშეხვდა, რა სიტუაცია იყო, ატმოსფერო. აი, ვე, ვაფშე, აი ერთი მინიმუმ 10 ვიდეო ამომიგდო ამ შეჯიბრის, ბოლო აპრილის შეჯიბრის ვიდეოს. ჩავრთე ყველა სათითაოდ, მაინტერესებდა, შიგნით რა ხდებოდა, პიტლეინზე, პისტოპზე რა ხდებოდა, ქულები, ხო იცი, აი ვერაფერი შემიყვეინა. ხო, შეჯიბრის მოკლეში ნაცი რომ გამოიტანო. ანუ ისე ლაივს რო უყურე, იქიდან მიხვდი რა ხდებოდა, ვიდეოებიდან ვერ გავიგე. აი, არ ვიცი, და რას ურჩევ? იმას ურჩევ, რომ კონკრეტული მიზანი, მიმართულება უნდა აერჩიო. ისევ იმას ვიძახი რა, მე რო ტესტ დრაივს და მანქანების გარშემო ვტრიალებ, იმას არ ნიშნავს, რომ მანქანები მორჩა. აი, ოფროუდზე, მაგალითად, ვლოგერი მე არ ვიცი. აი, ვინ იღებს ვიდეოს ოფროუდზე? აი, მე ვერ ვიღებ ოფროუდზე. კი, წელიწადში შეიძლება 2-3 ოფროუდის ვიდეო დავდო, მაგრამ მიმართულება ოფროუდის არავის არა. გააკეთე, ძალიან საინტერესოა. როგორ აკეთებ? ჯავანბარი როგორი უნდა იყოს? რა გჭირდება, რომ ოფროუდის მაგას? მაგას არავინ არ აკეთებს. ეგ იქნება ჩემი რჩევა რა, ანუ ვინც მიყურეს და გადაგებთ, უნდა გადაიღოთ მე თქვენი ხარს, თქვენ თვითონ უნდა განავითაროთ, მაგრამ მიმართულება კონტენტის უნდა გქონდეთ ისეთი, რომ შეძლოთ გადაღება სამომავლოდაც. და ნახვას რაც შეეხება, ანუ არ არის აუცილებელი 100, 200 და 300000 იყოს. 50000 ნახვითაც, 60000 და 20000 ნახვითაც შეიძლება საინტერესო იყოს. მე უყურებ რამოდენიმე ტიპს ისეც, ვისაც არ აქვს ბევრი ნახვა, მაგრამ მე მისწორდება. მაგათ მე. ხო, აი, ჩართავ და ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებ YouTube-ზე და რა თქმა უნდა, მე ჩემი გულით უფრო მე წარმატებას გისურვებ დრიფტში, რომ დაბრუნებულიყავი და ერთად გაგვეგზელებინა ის კონკურენცია, რითიც დავიწყე. აი, ვეცდები ყველა ვარიანტში, გულს არ დაგწყვიტავ. ებები ვარ. ესე ჩემი ერთი შეგულა გარფი ენერგეტიკა. მადლობა ძმაო. ნუ ბიჭო, საჩუქარი არის ისეთი რაღაცა, უარის კმარ შეიძლება საჩუქარი. მადლობა უმესე, რავი, გამოიწერეთ გიოს არხი, ჩემი თუ გამოწერილი არ გაქვს, ჩემის გამოიწერეთ და შევხვდებით გვერდულად დრიფტში. ბიჭო, ჩავსვლდი მე მგონია. აუ, მე მეთ ჩავსვლ. ეს პუფი არ სუნთქავს.